საქართველოს მთავრობის 2009 წლის მშენებლობის ნებართვის გაცემის წესის შესახებ დადგენილებაში ცვლილება შევიდა. დადგენილება განსაკუთრებული მნიშვნელობის ნაგებობების მშენებლობის ნებართვას ეხება. ცვლილებების მიხედვით ხაზობრივი ნაგებობის შემთხვევაში სხვადასხვა გარემოების გამო შესაბამისი ორგანოს გადაწყვეტილებით შესაძლოა მშენებლობის ნებართვა დოკუმენტების არასრულყოფილად წარდგენის შემთხვევაში გაიცეს. საქართველოს მთავრობის 57 დადგენილების მიხედვით მეხუთე კლასის ანუ განსაკუთრებული მნიშვნელობის ნაგებობებს, სამრეწველო ობიექტები, დიდი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურები და ხაზობრივი ნაგებობები, წყალსადენები, გასსადენები, გვირაბები და საბაგირო გზები განეკუთვნება. საიას იურისტი ნონა ქურდოვანიძე განმარტავს, რომ ინვესტორებს მეხუთე კლას დაქვემდებარებული ნაგებობების მშენებლობის დაწყების უფლება დოკუმენტაციის სრულყოფილად წარდგენის გარეშე 2009 წლის დადგენილებითაც ჰქონდათ და ცვლილებები მხოლოდ ხაზობრივ ნაგებობებს შეეხო. Ჩამონათვალი არის საკმაოდ ხცელი. Მათ შორის ხდება მაგალითად სამრეწველო ობიექტები, ასევე ელექტროსადგურები, თუმცა აქ დამოკიდებულია ელექტროსადგურის სიმძლავრე, რომ ამ კატეგორიას იყოს მიკუთვნებული. Ასევე მეხუთე კატეგორიაში ხდება ხაზობრივი ნაგებობების, მათ შორის მაგალითად საბაგირო გზები. მეხუთე კატეგორიისათვის ამგვარი, ზოგადად მეხუთე კატეგორიისათვის ამგვარი გამარტივებული პროცედურები მანამდეც იყო დადგენილი. ახალი ცვლილებებით მხოლოდ ამ ჩამონათვალს კიდევ დაემატა ხაზობრივი ნაგებობების შემთხვევაში ნებართვის ის გაცემისას, თუ მაგალითად ვერ დგინდება მიწის მესაკუთრეების ვინაობა ან დასაზუსტებელია გარკვეული მონაცემები აი ამ საკუთრებასთან დაკავშირებით, მაშინ შესაძლებელი ხდება ამ ცვლილებით, რომ ნებართვა იყოს გაცემული ასეთი დაზუსტებების გარეშე. Რამდენიმე დღის წინ თანა ინვესტირების ფონდის პროექტის პანორამა თბილისის საჯარო განხილვისას ურბანისტების, არქიტექტორებისა და ხელოვნებათ მცოდნეების უკმაყოფილება სწორედ იმპაქტმა გამოიწვია, რომ მისი განხორციელების შემთხვევაში საბაგირო გზების აშენება გახდება საჭირო. პროექტმა ძველ თბილისში რამდენიმე მრავალ ფუნქციური კომპლექსი ერთმანეთს სწორედ საბაგიროებით უნდა დააკავშიროს. Atara mikro avtobusები ელექტროძრავებზე, რა ვიცი, მილიონი საშუალო საბაგიროს იდეაზე წინააღმდეგებით ამის. Თქმა უნდა, იმიტომ რომ დაუშვებელია ძველ თბილისში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონაში ორი საბაგიროს გაჩენა. მეხუთე კლასის ნაგებობების მშენებლობის ნებართვას ეკონომიკის სამინისტრო გასცემს, თუმცა თბილისის შემთხვევაში ეს უფლება მერიასაც აქვს. პანორამა თბილისი განსახილველად სწორედ მერიაშია შესული. Ფიქრობთ, რომ აღნიშნული ცვლილება ძირითადად უნდა უკავშირდებოდეს მაინც ჰესების და ელექტროხაზების ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას, თუმცა ეს ასევე შესაძლებელია გამოყენებული იქნეს ეგრეთ წოდებული პანორამა თბილისის პროექტის შეთანხმებისათვის. ვენ იმედს გამოვთქვათ, რომ პროექტის დამკვეთი არ მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას და არ მიმართავს ეკონომიკის სამინისტროს გამარტივებული წესით მიიღოს შემოვლობის ნებართვა და არც ეკონომიკის სამინისტრო გასცემს შესაბამის კვლევების და სპეციალისტების ჩართვის გარეშე შემოვლობის ნებართვას. მთავრობის დადგენილებაში ცვლილების შეტანის ინიციატორი ეკონომიკის სამინისტროა. უწყებაში ჩანაწერის პანორამა თბილისთან კავშირს გამორიცხავენ და ამბობენ, რომ ცვლილება ხელს ინვესტორების მოზიდვას შეუწყობს. ეს არის პირობიანი ნებართვა, რომელიც აძლევს ინვესტორ საშუალებას, რომ იქ სადაც გააჩნია გარკვეული მონაკვეთები მიწის ნაკვეთის მის საკუთრებაში დაიწყოს მშენებლობა და იქ სადაც მოიპოვებს შემდგომ გააგრძელოს მხოლოდ. პანორამა თბილისთან როგორ შეიძლება იყოს ეს დაკავშირებული, ვერ ვთქვი. Წვანე ალტერნატივაში კი საწინააღმდეგო სამტკიცებენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ირაკლი მაჭარაშვილი კანონმდებლობის ცვლილებას ხუდონ ჰესს უკავშირებს და ამბობს, რომ გარემოზე ზემოქმედების საფუძვლიანი კვლევის გარეშე მშენებლობის დაწყება არამარტო ეკოლოგიას აზიანებს, არამედ ინვესტორისთვისაც საზიანოა, რადგან საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიები პროექტს არაფინანსებენ, თუ კვლევა მათი წესების მიხედვით ჩატარებული არ არის. Არც ერთი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, ისეთი როგორც არის ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკი, კაპიქს ვერ ჩადებს პროექტში, თუ არ არის ჩატარებული მათი წესების მიხედვით და არა საქართველოს ნაკლოვანი კანონმდებლობის მიხედვით ჩატარებული გარემო ზემოქმედების შეფასება. ერთ-ერთი ვალდებულება, რომელსაც ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით იღებს საქართველო, ეს არის ევროპის გარემო ზემოქმედების დირექტივის მოთხოვნების შესრულება. ხათუნა გოგალაძე ამბობს, რომ გარემოს დაცვის სამინისტროდან ყველა პროცედურა უცვლელი დარჩება და დადგენილებაში შესული ცვლილება გარემოზე ზემოქმედებასთან კავშირში არ არის. ამ ცვლილებას არანაირი კავშირი არ აქვს იმ პროცედურებთან, რაც არის დაკავშირებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მომზადებასა და ეკოლოგიურ ექსპერტიზასთან. ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვა, ყველა ის პროცედურა, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს მხრიდან ტარდებოდა,
ამათურიმ პროექტთან დაკავშირებით ჩატარდება ზუსტად იგივე პროცედურის მიხედვით. მშენებლობის ნებართვის გაცემის წესისა და სანებართო პირობების შესახებ დადგენილებაში ცვლილება 4 აპრილს შევიდა.